უბედური შემთხვევა მეტროსადგურ გოცირიძეზე მატარებელი 12 წლის მოზარდს დაეჯახა. როგორია ბავშვის მდგომარეობა? ლობისტური საქმიანობა, სარეკლამო და საიდუმლო ხარჯები. მთავრობის სარეზერვო ფონდის 80% გახარჯულია, რა წერია აუდიტის დასკვნაში. საღამოშტობის ეთერშია მთავარი 6-ზე მეკეთი კვაჭანტირაძე ვარ. იაშვილის კლინიკის ექიმები 12 წლის მოზარდის გადასარჩენად იბრძვიან. ბიჭის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. მოზარდს მეტროსადგურ გოცირიძის მიმდებარე ტერიტორიაზე მატარებელი დაეჯახა. გავრცელებული ინფორმაციით ბავშვს ყურსასმენები ეკეთა და ლიანდაგთან ახლოს მიდიოდა, რის გამოც მან მატარებლის ხმა ვერ გაიგო. რა მოხდა მეტროსადგურ გოცირიძეზე? ქეთა ციცქიშვილი არკოს უბედური შემთხვევის დეტალებს და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ქეთა, პირველ რიგში რას ამბობენ ექიმები, როგორია მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობა? დიახ, სამწუხაროდ ექიმები ამბობენ, რომ მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის კრიტიკული, ის არის მართვის სუნთქვის აპარატზე, მას აქვს ქალაძვლის მოტეხილობა და შესაბამისად მისი მდგომარეობა, როგორც მედიკოსები ამბობენ, არის ძალიან კრიტიკული. ის იმყოფება, რა თქმა უნდა, მედიკოსების დაკვირვების ქვეშ და ელოდებიან უკვე როგორ გაუძლებს ბავშვის ორგანიზმი ამ შემთხვევას. ჩვენ რაც შეეხება, ახლა ვიმყოფებით ზუსტად იმ ადგილას, სადაც მოხდა ეს უბედური შემთხვევა, დაახლოებით 2 საათის წინ. როგორც ჩანს 12 წლის მოზარდი აი ამ ბილიკით ამოდიოდა და შემდეგ უნდა გადმოსულიყო აი აქ ლიანდაგებზე, თუმცა როგორც ჩანს მოზარდმა ლიანდაგებზე გადმოსვა ვერ მოასწრო, რადგან მას დაზიანებები აქვს მიყენებული მხოლოდ თავის არეში. დიდი სიჩქარით მოძრავი მატარებელი მას სწორედ იმ დროს დაეჯახა, როდესაც ლიანდაგზე გადმოსვლას აპირებდა, როგორც ექიმები ამბობენ, ასევე ჩვენთან მას აქვს დაზიანებები მხოლოდ თავის არეში მიყენებული, არანაირი სხვა მოტეხილობა სხეულის სხვა ნაწილში მას არ აღენიშნება. ჩვენ ასევე რამდენიმე წუთით შევძელით, რომ 12 წლის მოზარდის დედას გავსაუბრებოდით, ის გვეუბნება, რომ ბიჭი დაახლოებით იმ პერიოდში ბრუნდებოდა სკოლიდან სახლში და სავარაუდოდ ეს გზა უნდა გაევლო. დედა ამბობს, რომ ის სავარაუდოდ მარტო იმყოფებოდა და ასევე გავრცელებული ინფორმაციით ბავშვს ეკეთა ყურსასმენები და სწორედ ამიტომაც ვერ გაიგო დიდი სიჩქარით მოძრავი მატარებლის ხმა. იმის მიუხედავად, რომ სამგზავრო მატარებელმა შეანელა მოძრაობა, მაინც ვერ მოახერხა, რომ ბოლომდე გაეჩერებინა მოძრაობა და მოხდა ეს უბედური შემთხვევა. სავარაუდოდ მარტო პაციენტი 12 წლის ვაჟი შემოსულია კლინიკაში მძიმე მდგომარეობაში. ავტოსატრანსპორტო მატარებელი როგორც გადმოცემით ვიცით დაეჯახა. ამჟამად კომაშია, ღრმა კომა არის, ლაზგოს კომის გარეთ 5 ქულა. არის მრავლობითი დაზიანებები, კერძოდ ქალაფუძის მოტეხილობა, სახეზე, თავის მიდამოში, ყურის მიდამოში მრავლობითი შემავალი ჭრილობები. იმყოფება აპარატულ სუნთქვაზე, კომიდან გამომდინარე, მისი მდგომარეობა ამჟამად ფასდება მძიმედ. მეტროსადგურ გოცირიძის მიმდებარე ტერიტორია არის ეს, სადაც სამგზავრო მატარებლები და ასევე სატვირთო მატარებლები დადიან. ამ შემთხვევის დროსაც ეს იყო ფოთიდან თბილისისკენ მომავალი მატარებელი. შეიძლება ითქვას, რომ ამ ტერიტორიაზე არც ისე ბევრი ადამიანი გადაადგილდება, თუმცა რაც ჩვენ აქ ვართ დაახლოებით 1 საათი, აქ ძალიან ბევრმა ადამიანმა გაიარა და როგორც ჩანს, ამ ტერიტორიას საფეხმავლო ბილიკადაც იყენებენ, შეიძლება ითქვას. ამ შემთხვევას ძალიან ბევრი შემსწრე არ ყავს, თუმცა არსებობენ თვითმხილველები და ის ადამიანები, რომლებმაც მალევე გაიგეს ამ შემთხვევის შესახებ და ისინი გვიყვებიან, რაც გაიგეს და რაც ამ ტერიტორიაზე მოხდა. აქ ხალხი იცი როგორ შეიძლება გაკეთებული და გადადის ხალხი გამოდის. აი ესე ყურებში ქონდა გათხრი და აი კიდან მოყოლებული მატარებელი ასიგნალებ და ვერ გაიგო იმ ბავშვმა. აი ეგ არის მიზეზი. ზოგს მანქანა არ ტყავს, ზოგის ტორბას ეჯახება, ზოგს მატარებელი უვლის. აი ეგ არის სასმენები ქონდა და აი ეგ არის მიზეზი. რამაც რა ხმა აქვს, რა სიგნალი აქვს მატარებელს. აი იქიდან შემოსული და რო უსიგნალა ხალხმა ვიღაცამა გაიგო და ამან ვერ გაიგო. ბაიბუში არ იყო. რამდენი წლის იყო ხო არ გაიგო? არ ვიცი, მერვე კლასელი ბავშვია.
შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდართან დაკავშირებით რა თქმა უნდა დაიწყო გამოძიება. გამოძიებლები იმყოფებოდნენ იაშვილის კლინიკაშიც და სავარაუდოდ გამოკითხავდნენ ოჯახის წევრებსაც. ამ უწყებამ გამოძიება დაიწყო 275 მუხლით, რაც სარკინიგზო ტრანსპორტის მოძრაობის წესების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს. კეთა ციცქიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და დღის სხვა მთავარი ამბები. მთავრობამ 2019 წლის სარეზერვო ფონდის 80% 8 თვეში დახარჯა. ფულის დიდი ნაწილი რეკლამებს, ლობისტებს და უცხოელი იურისტების დაქირავებას მოხმარდა. თითქმის 40 მილიონიდან 6 მილიონზე მეტი სახელმწიფო დაცვის სპეციალურმა სამსახურმა საიდუმლო შესყიდვებისთვის მიიღო. ამ ფულით სალომე ზურაბიშვილს ანტიკვარული ავეჯი და ათონელის რეზიდენციისთვის საჭირო ინვენტარი უყიდეს. სარეზერვო ფონდს მთავრობა წესით საგანგებო სიტუაციების დროს ხალხის დასახმარებლად უნდა იყენებდეს, თუმცა ახლა ირკვევა, რომ ეს თანხა სულ სხვა მიზნებს მოხმარდა. რაში დახარჯა საქართველოს მთავრობამ 40 მილიონი. ნინო სამყურაშვილი გვერდდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნინო. დიახ, ოპოზიცია ამბობს, რომ იმ დროს, როდესაც მითითებული არის, რომ ლობისტური და სარეკლამო საქმიანობისთვის გამოიყენა მთავრობამ ეს თანხმა, ასევე მითითებული არის ის, რომ სახელმწიფო დაცვის სპეციალურმა სამსახურმა საიდუმლო შესყიდვებს მოახმარა. ისინი დარწმუნებულები არიან, რომ ეს ყველაფერი მოხმარდა პირადი ფუფუნებისთვის დახარჯა მთავრობამ. ოპოზიცია დარწმუნებული არის იმაშიც, რომ თანხა, რომელიც სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურს გადაერიცხა, სარეზერვო ფონდიდან დიდი ნაწილი დახარჯული არის სწორედ სალომე ზურაბიშვილის ათონელის რეზიდენციის მოსაწყობად და იმ ანტიკვარიატის საყიდლად, რომელთან დაკავშირებითაც მთავარი რამდენიმე დღის წინ გიყვებოდათ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლების მხრიდან ადგილი აქვს ბიუჯეტის არასწორად გადანაწილებას თანხების და არასწორად ხარჯას და ეს ყველაფერი ოპოზიციის თქმით არის დანაშაულებრივი ქმედება, რადგანაც იმ პირობებში, როდესაც ქვეყანაში არის ასეთი გაჭირვება და ეს თანხები უნდა ხმარდებოდეს სწორედ გადაუდებელ საქმეებს და ასევე იხარჯებოდეს იმისათვის, რომ სოციალური სიდუხჭირე ქვეყანაში დაიძლიოს, ასეთი პროექტების ნაცვლად ხმარდება იმას, რომ მთავრობის სარეზერვო ფონდი ძირითადად მიმართული იყოს ფუფუნების საგნების შესაძენად. მათ დახარჯეს 15 მილიონი ლარი, მაგალითად აი ლობისტური კომპანიებისთვის, სარეკლამო მომსახურეობისთვის, აი იმისთვის, რომ მაგალითად ლობისტებისთვის ეთქვათ, რომ რუსთავიორი წასართმევია, ასე ვთქვათ, კონკრეტული მესაკუთრისთვის, ან მაგალითად მე სარეკლამო მიმართულებით რომ ეთქვათ, რომ ხალხს არ უჭირს, ყველა ბედნიერია, ადამიანები რომ ლაპარაკობენ გაჭირვებას, ის მოჩვენებითია, თორე ყველაფერი კარგად არის. აი ამაში გადაიხადეს 15 მილიონი დამატებით, 6 მილიონიო დახარჯა სახელმწიფო დაცვის სპეციალურმა სამსახურმა, რის ნაწილსაც ადევს, ასე ვთქვათ, საიდუმლო მომსახურეობა. დიდი ალბათობით საუბარი იმაზე, რომ აი ანტიკვარიატი შეიძინეს მაგალითად ქალბატონი სალომე ზურაბიშვილისთვის აი ამ თანხებით. შესაბამისად, დასკვნა არის მარტივი, ხო? როგორც საკუთარ ჯიბის ფულს ისე უყურებს, მათ შორის სარეზერვო ფონდსაც მთავრობა. თანხები, რომელიც მიზანმიმართული ხარჯვის შემთხვევაში უნდა იწვევდეს ქვეყანაში მდგომარეობის გაუმჯობესებას, საზოგადოებისთვის პრობლემების მოგვარებას, რეალურად ხმარდება ფუფუნებას, ხმარდება ქართული ოცნების პოლიტიკური ახირებების სამართლებრივი არგუმენტაციით დასაბუთებას და იფლანგება სხვადასხვა ტიპის კამპანიებში, რომლის შედეგიც არის პირიქით სიღარიბის დაქვეყანაში. მთავრობის წევრები კი, ვინც უშუალოდ მოიხმარენ სარეზერვო ფონდს, მთავრობის დღეს ჩვენ მკითხეთ თუ რაში და როგორ იხარჯება ეს თანხები, ნაწილი საერთოდ თავს არიდებდა, რომ ამ კითხვაზე პასუხი გაეცა, ნაწილი კი ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა მაგალითად ლაპარაკობდა იმაზე, თუ რა არის ზოგადად ბიუჯეტში ძირითადი პრიორიტეტები და როგორ ხარჯავს ხელისუფლება ამ ბიუჯეტს. ჩვენი საბიუჯეტო პრიორიტეტები არის ცნობილი. ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები და ეს არის სოციალური საკითხები, პენსიები, ხელფასები, მასწავლებლები, ექიმები, ჯარისკაცი და პოლიციელი. ეს პრიორიტეტები კიდევ უფრო მეტად არის გამოკვეთილი მომავალი წლის ბიუჯეტში, მაგრამ წლევანდელი წლის ბიუჯეტშიც ასე არის სწორედ დაცული. სარეზერვო არ ვიცი რას მეკითხებით, არ ვიცი. იმ საკითხებზე რაზეც შემიძლია პასუხი გაცნო, არ ვიცი. სარეზერვო ფონდიდან არის დახარჯული. კი ბატონო. აი დამანებე თავი, მე მინდა რომ გავცე სერიოზულ კითხვებზე სერიოზული პასუხი. სარეზერვო ფონდის 80% დახარჯვა. ფინანსთა სამინისტრო დეტალურად მოგახსენებთ ამაზე პასუხს და ამიტომ რატომ მაცდენთ ახლა მე გეუბნებით რომ მიმართეთ ჩემს კოლეგებს დეტალურად გეტყვიან პასუხს ამაზე. მარტივია, გასაგებია.
აუდიტის სამსახურმა გამოაქვეყნა ეს დასკვნა სარეზერვო ფონდის ხარჯვის შესახებ, სადაც პირდაპირ არის საუბარი იმაზე, რომ 8 თვის მონაცემებით 50 მილიონი, რომელიც მთავრობის სარეზერვო ფონდი არის, იქიდან 40 მილიონი თითქმის 80% სარეზერვო ფონდის უკვე დახარჯულია და ძირითადად ეს არის სარეკლამო ლობისტურ საქმიანობაში და ასევე საიდუმლო შესყიდვებს არის მოხმარებული. ეს თანხა და აუდიტის სამსახურიც თავის დასკვნაში მიუთითებს იმას, რომ ვინაიდან სარეზერვო ფონდის ხარჯვა თუ როგორ უნდა მოხდეს, ეს ყველაფერი კანონში გაწერილი არ არის, ეს ქმნის პრობლემას და აუდიტის სამსახური პირდაპირ მიუთითებს იმასაც, რომ თუ ეს თანხები, რაც ახლა სარეზერვო ფონდიდან კონკრეტულ სამინისტროებს სხვადასხვა მიმართულებით მოიხმარებს, პირდაპირ გაწერილი იქნება კონკრეტული სამინისტროებისთვის სხვადასხვა თანხებში, ეს უფრო იქნება სწორი და ამ მიმართულებით კითხვის ნიშნები თანხების ხარჯვასთან დაკავშირებით უფრო მეტად აღარ გაჩნდება. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რუსთავი დაყადაღებულია სასამართლო ქიბარხალვაშის წინააღმდეგ ტელევიზიის დამფუძნებლების სარჩელი წარმოებაში მიიღო და არხის 60%-იან წილს ყადაღა დაადო. დავით ვალი და ჯარჯი აქიმიძევისაც ხალვაშმა ტელევიზია 2004 წელს წაართვა არხის დასაბრუნებლად ახალ ბრძოლას იწყებენ. რუსთავი დამფუძნებლები აცხადებენ, რომ სარჩელი მათი მხრიდან იყო პრევენცია, რომ არ მოხდარიყო წილების გასხვისება. დავით ვალი და ჯარჯი აქიმიძე სასამართლოს სასამართლოს გადაწყვეტილება არის პირველი გამარჯვება, თუმცა მთავარი ბრძოლა მათი თქმით წინ არის. სასამართლო მიიღო წარმოებაში, ანუ ეს ნიშნავს, რომ დაიწყება პროცესი, სასამართლო პროცესი. არ გვაქვს ილუზია, რომ ეს იქნება ხანმოკლე და მარტივი, ვიცით, რომ ეს იქნება საკმაოდ ხანგრძლივი და მძიმე გზა ჩვენთვის გასავლელი, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ გავივლით წარმატებით და ყველაფერი იქნება ძალიან კარგი. სასამართლომ უნდა განიხილოს ჩვენი 60% წილის დაბრუნება არ დაბრუნების შესახებ. შესაბამისად, ჩვენ მეტი ვერც პრეტენზია ვერ გვექნება მეტზე. ტელევიზიის გაჩერება წილებთან არანაირ კავშირში არ. უბრალოდ წილს ვერ გაასხვისებს დღევანდელი მეპატრონე. ბრძოლა იწყება ახლა. აი ეს მიღება არ მიღება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ნაწილი იყო, მაგრამ მთელი ბატალიებიდან მთელი მთავარი ბრძოლა, ანუ შინაარსობრივ ნაწილზე გაიმართება ახლა. ნახოთ რა იქნება. ჩვენ მიბრძოლებთ ბოლომდე და ყველა ინსტანციაში. არა აქვს მნიშვნელობა, დარწმუნებული ვარ მაგაში, რომ ყველა ინსტანციას გავივლით, ჩვენ გავიმარჯვებთ მეორე მხარე, აუცილებლად გასაჩივრდება დიდი ალბათობით და იქნება სხვა შემდეგი მაშინ. აუცილებლად იმას, რომ ფინანსური კრიზისი, რომელიც რუსთავიორში რომელზეც თვითონ საუბრობენ, რაღაცნაირად თქვენ დაგაბრალონ, რომ თავიდან იყო ვარიანტი, რომ მოგეთხოვა მთელი ქონების, უძრავი ქონების დაყადაღება, მაგრამ ზუსტად იმიტომ, რომ ეს ასე ვთქვათ, ბრალდება პოტენციური აგვეცილებინა, ჩვენ მოხსენით ყველანაირი მოთხოვნა, აქედან გამომდინარე ქონება თავისუფალია, მათ ანგარიშები თავისუფალი, არაფერი დაბლოკილი არ არის, ერთ-ერთი რაც არის, მხოლოდ და მხოლოდ ის წილი, რომელზეც ჩვენ პრეტენზიას ვაცხადებთ, შესაბამისად ვერანაირად ვერ დაგვბრალდება რაიმე ფინანსური პრობლემები რუსთავიორში ჩვენ. რომ აგვერიდებინა თავი იმისაგან, რომ ხალვას აი ამ დავის განმავლობაში არ გაეყიდა რუსთავიორი 60% წილი ფორმალურად სხვაზე არ გადაეფორმებინა, მით უმეტეს ვიცით ჩვენ, რომ ის ამას აპირებდა, მით უმეტეს ვიცით ჩვენ, რომ დაინახავდა ჩვენი სარჩელის მყარ სამართლებრივ საფუძვლიანობას, ამის ალბათობა არსებობდა მაღალი და შესაბამისად ჩვენ მოვითხოვეთ ამ წილის დაყადაღება სასამართლო შეუძლებელია, რომ რამე დაბრალდეს ამ სარჩელს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ამ საკითხზე ვფიქრობდით, ჩვენ სამართლებრივად შეგვეძლო მოგვეთხოვა ძალიან ბევრი რამე უზრუნველყოფის ღონისძიების სახით, მაგრამ ამ ეტაპზე ვითხოვთ მხოლოდ წილების დაყადაღებას, შესაბამისად ვერაფერი თუ რამე კრიზისს შექმნის რუსთავიორის განვითარებასთან დაკავშირებით ვერ დაბრალდება ამ სარჩელს და მათ დამფუძნებლებს. ეს არის სამართლებრივი თვალსაზრისით გამორიცხული. საქმის მასალები დღის ბოლომდე გადაეგზავნება მოპასუხე მხარეს ქიბარხალვაშსა და მის იურისტ რუსთავიორის დირექტორი პაატასალია აცხადებს, რომ არ იცნობს საქმის მასალებს და ვრცელ განმარტებას ვერ აკეთებს, თუმცა სალია ადასტურებს, რომ საქალაქო სასამართლოდან მიიღეს შეტყობინება, რომ საქმე წარმოებაშია და რუსთავიორის 60% დაყადაღებული. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, სასამართლომ წარმოებაში მიიღო აქიმიძისა და დვალის სარჩელი, რომლითაც ისინი ითხოვენ 60% წილის დაბრუნებას. ეს წილები დღეს ქიბარხალვაშის სახელზე აღრიცხული. სასამართლომ მიიღო განჩინება ამ წილების დაყადაღების თაობას. ეს არის ჩვენთვის გახდა ცნობილი. ამ ეტაპზე სხვა ინფორმაცია არ გვაქვს, მას შემდეგ რაც მივიღებთ შესაბამის დოკუმენტებს, განვახორციელებთ იურიდიულ მოქმედებებს.
გახარია სკანდალური მუქარის წერილი კი უკვე თადუმაძის უწყებაშია. მამუკა ხაზარაძემ ადვოკატებთან ერთად პროკურატურას თავად მიმართა. ხაზარაძე ითხოვს დადგინდეს, ვის ეკუთვნის თითის ანაბეჭდები, რომელიც ბრიტანულმა ექსპერტიზამ იმ წერილზე აღმოაჩინა, რომელიც TBC ბანკის დამფუძნებელმა წინასაარჩევნოდ გახარიასგან შუამავლის მეშვეობით მიიღო. წერილის ორივე მხარეს 17 ანაბეჭდია. საქართველოს პროკურატურას მარტივად შეუძლია მოქალაქეთა მონაცემთა ბაზაში ეს ანაბეჭდები ამოიღოს და დაადგინოს, არის თუ არა მასზე გიორგი გახარიას თითის ანაბეჭდი. კანონის წინაშე შევასრულე ყველა ის ვალდებულება და ჩაობარე იმ უწყებას, რომლის რა თქმა უნდა დიდი იმედი არ მაქვს, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა დღეს საქართველოში უნდა გააკეთოს მსგავსი ნაბიჯი იმისათვის, რომ ეს ქვეყანა გავწვიდოთ ტყუილებისაგან. შუამავალი ვინ იყო, ბატონო მამუკა? შუამავალი ვინ იყო? იყო თუ არა ბადრიჩა? ერთი წამეთ. ორი საკითხი იყო, ერთი სად არის დედანი, მეორე ვინ არის შუამავალი. დედანი პროკურატურაშია, როგორც კი დაიწყება გამოძიება შუამავალის დასახელდება. ჩვენ უნდა დავიცვათ ის სამართლებრივი გზები, რომელიც არსებობს. თუ ამოვწურეთ სამართლებრივი გზები, რომლებიც ამ ქვეყანაში არსებობს და შედეგი ვერ დადგა, არსებობს სხვა სამართლებრივი საშუალებები. ამიტომ, როგორც მოგეხსენებათ და შეკვირდით კიდევ, ჩვენ სამართლებრივად ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით ამ სიტუაციას. მამუკა ხაზარაძემ თავისი პირობა შეასრულა, მან მოიტანა ორიგინალი წერილი, მოიტანა ოფიციალური დასკვნა, რომ ამ წერილზე არის თითის ანაბეჭდები. ახლა უკვე მთელი პასუხისმგებლობა, როგორც კანონის თვალსაზრისით, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით აკისრია ხელისუფლებას. დაუშვათ თქვენს, რომ ბაზა არ არის და ბაზაში არ არის ეს 17 ხელის ანაბეჭდი. ხო შეიძლება რომ ესე თქვა? ჩვენ აქ ვასრულებთ და ახლა უკვე ყველა კითხვაზე პასუხი, დამაჯერებელი პასუხი როგორმე უნდა მოახერხოს და გასცეს საქართველოს პროკურატურამ. პროკურატურის შემდეგ მამუკა ხაზარაძემ და მისმა ადვოკატებმა სახალხო დამცველს მიმართეს. მათ ომბუდსმენის აპარატს გადასცეს წერილიც და საქმის მტკიცებულებებიც, რაც პროკურატურას უკვე აქვს. ხაზარაძე პროცესში სახალხო დამცველის ჩართვას ითხოვს. ადვოკატი ამბობს, რომ მათ თადუმაძის უწყების მიმართ დაბალი ნდობა აქვს და ამიტომ მნიშვნელოვანია საქმის მონიტორინგი სწორედ სახალხო დამცველმა გაუწიოს. ჩვენ პროკურატურას წერილის დედანი ჩავაბარეთ, როგორც იცით, რაზეც არის საუბარი. ასევე დაასკვნა ლაბორატორიის ლონდონიდან და შესაბამისი დანართები და იგივე საქმის მასალები ჩვენ ჩავაბარეთ დღეს სახალხო დამცველს და იმედი გვაქვს, რომ საქმის გამოძიებას და მსვლელობას ისინი გაუწევენ მონიტორინგს, რადგანაც ჩვენ არა გვაქვს ნდობა საქართველოს გენერალურ პროკურატურის. ამიტომ თხოვეთ სახალხო დამცველს, როგორც ადამიანის უფლებათა დამცველს, რომ მოახდინოს მონიტორინგი და საქმის მიმდინარეობაზე კონტროლი. ყველაფრისთვის მზად ვარ, ასე პასუხობს გახარია. კითხვას არის თუ არა მზად ხაზარაძისთვის გაგზავნილ სკანდალურ წერილზე პროკურატურის კითხვებს უპასუხოს. გიორგი გახარია ამბობს, რომ დაელოდება გამოძიებას, თუმცა აქვე განმარტავს, რომ ყველაფერს ელოდება და არც თადუმაძის უწყებაში მისვლას გამორიცხავს. არ ვიცი უკვე აი ამას როგორ უპასუხო. ისე ვითარდება ეს ყველაფერი. ერთხელ თქვი, რომ ჯერ დაველოდები მეთქი, რას იტყვიან და მე გავაკეთებ კომენტარს მეთქი. ეხლა ისეთი გამოდის სიტუაცია, რომ ყველაფრისთვის მზად ვარ. ირაკლი ოქრუაშვილი საპროცესო გარიგებაზე უარს ამბობს. ეს იქნება თვითმკვლელობა უთხრა წერილობით ინტერვიუში თავდაცვის ექს-მინისტრმა მთავარ არხს. ჩვენს გაგზავნილ კითხვებზე პასუხი მატროსოვის ციხიდან მივიღეთ. ოქრუაშვილი ამბობს, რომ არაპირებს გარიგებას, რომელიც თავისუფლების ნაცვლად მძიმე დანაშაულის აღიარებას გულისხმობს. ოქრუაშვილი წერილში ვრცლად საუბრობს მიზეზებზეც, რის გამოც ის ციხეში ზის. ის ამბობს, რომ არის ყველაფრისთვის მზად გარდა საპროცესო შეთანხმებისა. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ხელისუფლებას 3 ვარიანტს თავაზობს. ჩემთან მიმართებაში ივანიშვილს აქვს 3 არჩევანი. თუ როგორ უნდა გამოძრეს იმ ხაფანგიდან, რომელშიც თავისი უჭკუობით აღმოჩნდა. პირველი, მისმა ჯიბის სასამართლომ სრულად გამამართლოს ყველა იმ ბრალდებაში, რომელიც მისი და მისი მრჩევლების თავში მოიხარშა. მეორე, გამომიშვას გირაუთი და საქმე თაროზე შემოდოს. მესამე, მომისაჯოს მაქსიმუმ 9 წელი. არანაირი მეოთხე და საპროცესო შეთანხმება არ არსებობს. საპროცესო გარიგება ნიშნავს ბრალის აღიარებას და ჩემი მხრიდან ამაზე თანხმობა იქნება ყველა იმ ადამიანის შეურაცხყოფა, ვინც ივანიშვილის მიერ გავრილოვის ჩამოყვანით რუსებთან ფლირტს აპროტესტებდა 20 ივნის რუსთაველზე. ასევე იმ ადამიანების შეურაცხყოფა, ვინც ივანიშვილმა და გახარიამ იმ ღამეს დაასახიჩრეს და ციხეში გამოკეტეს. იმაზე არაფერს ვამბობ, რომ ეს იქნება საკუთარი თავის შეურაცხყოფა და პოლიტიკური თვითმკვლელობა.
არც ერთი კადრი, არც ერთი მტკიცებულება იმისა, რომ ოქრუაშვილს ვინმესთან კონტაქტი ქონდა სამართალდამცავებთან არ არსებობს. არც ერთი ფაქტი იმისა, რომ ოქრუაშვილის მოწოდების შედეგად ვინმემ კანონი დაარღვია და იძალა და პოლიციელზე არ არსებობს. მხოლოდ და მხოლოდ ზოგადი ფრაზები შემოიფარგლება ბრალდება, რომ თითქოს ოქრუაშვილის ორ სიტყვას წინ თუ წავედით, ამას მოხვა ის შედეგი, რა შედეგიც მოხვა 20 ივნისის ღამე. საპროცესო შეთანხმება თუ გაფორმდა, ეგ იმას ნიშნავს, რომ ირაკლი ოქრუაშვილმა ბრალი უნდა აღიაროს, რასაც კატეგორიულად გამორიცხავს იგი. ბატონო პრემიერო, თქვენ ბანკროტი ხართ, ეს არის საერთაშორისო სავაჭრო პალატის თავმჯდომარის შეფასება პრემიერის გადაწყვეტილებაზე, რომელმაც ბიზნესმენებთან შეხვედრაზე ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ბიზნეს გაერთიანების ხელმძღვანელი არ დაპატიჟა. ფადი ასლი ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოში თავისუფალ ბიზნეს გარემოს მიწას აყრის და მისი ამ პოლიტიკის დამსახურებით ქვეყნიდან ინვესტორები გარბიან. ჩვენ ასეთ შეხვედრებზე არ გვეპატიჟებიან და ცდილობენ ამით ჩვენზე ზეწოლა მოახდინონ, მაგრამ როდესაც ასეთ კონდიციას მიაღწევ, ეს იმას ნიშნავს, რომ ინტელექტუალურად ბანკროტი ხარ. ასეთი ქმედებები ჩვენს პოზიციებს ვერ შეცვლის, რადგან მიგვაჩნია, რომ ჩვენ წარმოვადგენთ ხალხს და მათ ინტერესებს ვემსახურებით და არა საქართველოს მთავრობის ინტერესებს. როგორც არ უნდა ცდილობდეს პრემიერი და მთავრობა აკეთებდეს ყველაფერს, რომ კოვზით მოურიოს შიგნიდან სიტუაცია და საკითხები გადაჭრას, ბიძინა ივანიშვილი ამ ყველაფერს ფანჯრიდან მიწას აყრის. 7 წლის განმავლობაში ამ მთავრობა საინვესტიციო კლიმატი მხოლოდ უარყოფითისაკენ მიყავს და ახლა 2004 წლის მაჩვენებლებზე ვართ გასული და რა შეიძლება გააკეთოს პრემიერმა 11 თვეში გეკითხებით. დევიდ კოპერფილდია თუ იესო ქრისტე, სანამდე ბიძინა ივანიშვილი აკონტროლებს ქვეყანას, ჩვენ დღითი დღე უკან წავალთ. რადგან ფადი ასლი გამორჩეულია, მას ჩვენ ცალკე შევხვდებით, ასე უპასუხა უკვე გახარიამ საერთაშორისო სავაჭრო პალატის პრეზიდენტის პრეტენზიებს. განმარტება პრემიერმა ბიზნესმენებთან იმ შეხვედრის შემდეგ გააკეთა, რომელზეც ფადი ასლი არ დაპატიჟეს. პრემიერმა დაბლოკა იმ ბიზნეს ფედერაციების ხელმძღვანელები, ვინც ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად არის განწყობილი. სასტუმრო შერატონში კომპანიების მფლობელები გახარიასთან კონკრეტული შენიშვნებით მივიდნენ. რადგანაც ბატონი ფადი ასლი და მისი ასოციაცია არის გამორჩეული, მას ცალკე შევხვდებით. ეს ბევრი ვისაუბრეთ შრომის კოდექსზე, იმ ინიციატივაზე და არა საკანონმდებლო ინიციატივაზე, მხოლოდ და მხოლოდ ინიციატივა, რომელიც ჯერ პარლამენტში არ შესულა და აღნიშნეთ, რომ დამსაქმებლის და დასაქმებულის ინტერესების ბალანსი ეს არის ის რა გზითაც უნდა მიდიოდეს ჩვენი დონის ეკონომიკა. რა თქმა უნდა, აქ პრიორიტეტები საკმაოდ რთული გადასალაგებელია, თუმცა ჩვენ ამას გავაკეთებთ. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური ბარომეტრი დღეს არის ლარის კურსი. ეს ერთნაირად აწუხებს როგორც საზოგადოებას, ასევე ზოგადად ბიზნესს და ეკონომიკას. ყველას ერთნაირად გვაწუხებს ლარის კურსი. სამწუხაროდ დამოკიდებულია საგარეო ფაქტორებზე. ბოლო წლებში ჩვენ ძალიან დიდი საგარეო შოკი ჰქონდა. დღეს ვფიქრობთ, რომ ეს საგარეო შოკი არ ჩანს. ჩვენ ამდენიმეჯერ განვაცხადეთ. დღეს ვფიქრობთ, რომ მაკროეკონომიკური ფაქტორები არის ჯანსაღი და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ მომავალ თვეებში ლარს აქვს საშუალება გამყარდეს. ეხლა რა ნიშნამდე ჩამოვა ამაზე საუბარი არავის არ შეუძლია. დიზელის საწვავის იმპორტი და მოხმარება მდინარე 9 თვის განმავლობაში არის ასე ვთქვათ მნიშვნელოვნად შემცირებული, სადაც 8%-იანი კლება არის სადაც 33,000 ტონა და იმ პირობებში, როდესაც ყველა ის ინდიკატორი, რომელიც დიზელის საწვავის მოხმარებას განსაზღვრავს, არის გაუმჯობესებული, მათ შორის ინფრასტრუქტურის სამუშაოები იზრდება, სატრანზიტო გადაზიდვები იზრდება ასე შემდეგ. ჩვენ ვფიქრობთ და გვაქვს საფუძვლიანი რომ ბაზარზე რაღაცა დროზე ხდება აღურიცხავი პროდუქციის შემოდინება, რაც სწორედ იწვევს იმას, რომ პროდუქტის იმპორტი იქნებულოს, იმიტომ რომ იმპორტის შემცირება ეს გახლავთ ის, რომ კომპანიების ბრუნვები უმცირდება და მეორე სახელმწიფო კარგავს გარანტირებულ რამდენიმე მილიონიან და საკმაოდ მნიშვნელოვან შემოსავლეს. კონკრეტულ კანონებზე ამ წუთას ლაპარაკი არ იყო, თუმცა იმ კანონებზე, როგორც არის თქვა, ანტიდემპინგური კანონი, რაღაც ალბათ იქნება უახლოეს მომავალ არ შესულა, პარლამენტში შევიდა, მაგრამ განხილვაზე არ დამდგარა, თუმცა დაისვა კითხვა და ალბათ უახლოეს მომავალში ის კანონები, რომლებიც წლების განმავლობაში მიდის ამაზე მსჯელობა და უბრალოდ საბოლოო ვარიანტში ვერ მივიდა ბოლომდე, რაღაც კონკრეტულ პასუხებს გაიგებს ბიზნესი.
გახარიას პასუხი არ აქვს, თუმცა საქართველოს შუაგულში რუსი ოკუპანტები ახალი მავთულხართებისა და ღობების დასამონტაჟებლად ემზადებიან. ატოციოქონას გზაზე ოკუპანტებმა ხნულები გაავლეს და აბრები დაამონტაჟეს. კადრები დილით ქართულმა ჟურნალისტებმა გადაიღეს, თუმცა მას შემდეგ, რაც ახალი ხნულები კამერებმა დააფიქსირეს, პოლიციამ ტერიტორია მედიას დაატოვებინა. დღეს მთავარმა არხმა პრემიერს კითხვა იმ ახალ ხნულებზე დაუსვა, რომელიც სულ მალე ახალ მავთულხართებად გადაიქცევა, თუმცა გიორგი გახარია კითხვას გაექცა პრემიერს. ახალი ტერიტორიების ოკუპაციაზე სათქმელი არაფერი ჰქონდა. სოფელ ატოცში კი საოკუპაციო ხაზს მიღმა შესაძლოა კიდევ 50 ჰექტარი მიწის ფართობი აღმოჩნდეს. ადგილობრივები ახალი ხნულების გაჩენას და ბოძების დამონტაჟებას შორიდან აკვირდებიან, რადგან მოსახლეობაში იშოვს, რომ შესაძლოა ისინი საოკუპაციო ხაზთან მიახლოების შემთხვევაში დააკავონ და ცხინვალის იზოლატორში გადაიყვანონ. სოფელ ატოცთან 15 კილომეტრის დაშორებით ქაშქაშეთთან რჩებიან მედიის წარმომადგენლები, რადგან ჟურნალისტებისთვის შეზღუდვები დღეს ისევ ამოქმედა. ადგილზე იმყოფებიან ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებიც. დავით ქაცარავა ამბობს, რომ მთავრობამ ოკუპანტებს, რომლებიც ყოველდღე იტაცებენ საქართველოს მიწებს, კომფორტის ზონა შეუქმნა. შემოვიდნენ იქითკენ და ყოფავენ ჩვენ აკვეთებს და რა უნდა იყოს სხვა არაფერი არ არის. ბევრი დაკარგეთ მიწები. ძალიან. აი თქვენ რამდენი დაკარგეთ? მე არა, მაგრამ არ დაკარგეს მეზობლებმა ბევრი ძალიან, გექტარ ნახევარი, 2 გექტრები. არასასიამოვნოა ის გარემოება, რომ აქ რაც ხდება, ნამდვილად მიუღებელია ის, მაგრამ ჩვენ რა შეგვიძლია? აღმოვაჩინეთ, რომ რამდენიმე ადგილას ეს ხნული კიდე უფრო სიღრმეში არის გადმოწეული, ანუ აი საოკუპაციო ხაზის გეომეტრია შეცვლილი არის, რაც კვლავ გულისხმობს იმას, რომ რუსული საოკუპაციო ძალები ამ შემთხვევაში უფრო მოხერხებულ პოზიციებს ქმნიან. თუ ისინი გააგრძელებენ და მიეცემათ საშუალება, რომ შეღობონ ტერიტორიები, ამ შემთხვევაში ჯამში ადგილობრივები 30-დან 50 ჰექტრამდე ტერიტორიას დაკარგავენ. 20 ივნისის საქმეზე დაკავებულ ბესიკ თამლიან, ზურა ბუდაღაშვილს, ცოტნე ცოტნიაშვილს, კახაბერ კუპრეიშვილს და ცოტნე სოსელიას მოსამოხლე მაკოთის ღონისძიება არ შეუცვალა და ყველა პატიმრობაში დატოვა. ამის მოტივად მოწმეებზე შესაძლო ზეწოლა და შესაძლო მიმალვის საფრთხე დასახელდა. ამ გადაწყვეტილების გამო ბესიკ თამლიანმა დღეს დარბაზი დატოვა, რის შემდეგაც პროტესტის ნიშნად დატოვეს ხდომათა დარბაზი თამლიანის ოჯახის წევრებმაც. ჩვენ ვიყავით 7, ეხლა ვართ 5. ორი გაუშვეს გირავ. სამწუხაროდ გამოდის, რომ სამოსამართლეს ან გადაწყვეტ გირავოს დასაკმაყოფილებას სჭირდება, ან ის ფაქტი, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ ინვალიდი, ან და უნდა ვიყოთ, უნდა ვაღიაროთ ის, რაც არ გავუკეთებთ. მე ამ საკითხს მივუღიები საერთოდ სხვანაირად. სინამდვილეში აღიარება ასაჭიროებს იმ ფაქტს, რაც ნათლად ჩანს. კი ბატონო, ეს ვიყავი მე, ბესიკ თამლიანი და გავაკეთე ის, რაც გავაკეთე. ამას მე ვადასტურებ, კი არ ვაღიარებ, ვადასტურებ ამ ფაქტს. მაგრამ არის სხვა მომენტი, ელაპარაკა ადვოკატმა, რატო გავაკეთე ეს? ეს იყო გამომწვევი რა, ხალხმა რა მიიყვანა, მე მივედი იქა აბსოლუტურად შეგნებულად. არავის მოწოდება მე არ ჭირდებოდა. სამართლოც და პროკურორით და ყველა ვინც იგზის. ესენი არიან ყურმოჭრილი მონები. სირცხვილია შულო, ამათი ქმედება, ამათი გადაწყვეტილება, ყველაფერი სირცხვილია შემირცხვენია. მე ამათი კანონიც, ამათი სინდისიც და ყველაფერი მე ამათი. უსვინდისოები არიან. რა საფრთხეს წარმოადგენს ჩემი შვილი? რა საფრთხეს წარმოადგენს წესიერი, კეთილშობილი ადამიანია, ყველანაირად მოწესრიგებული. ჯალათები თვითონ ყავთ და მოუწესრიგებელები და აი კრიმინალებიც სავსეა იქ ქვეყნით. მთავრობა კრიმინალების სავსეა და სამართალ დამცავებია ესენი არიან კრიმინალების დამცავები. ვითხოვდით გირაოს, ან ეს სამაჯური გაეკეთებიათ, მაგრამ არანაირმა ვთქვათ ახსნა განმარტება, არანაირი ახსნა განმარტება ყურად არ იყო მოსამართლე. დღეიდან მე ყველა საელჩოსთან ნახავთ, ან პოსტით გავაგზავნე ამას, ან პირადად მე გადავცემ საელჩოებში, რომ
განიხილონ მოცემული მომენტი, დამნაშავედ გამოაცხადოს ჩემი ოჯახი, შეურაცხყოფა მომაყენეს მე დედას, როცა ერთ შვილს დამნაშავედ აცხადებენ და მეორე შვილს ნარკოტიკს უტენიან ჯიბეში. მოსამართლემ თავის ინიციატივით განიხილა პატიმრობის ძალაში დატოვების საკითხი. რამდენად იყო ის საფუძვლიანი. ჩვენ ყველას, როგორც დაცვის მხარეს, ასევე დამსწრე საზოგადოებას შეგვექმნა შთაბეჭდილება, მხოლოდ შეგვექმნა შთაბეჭდილება, რომ შანსი გაჩნდა, რომ თავისუფალი გადაწყვეტილება მიიღონ კანონიერი და ამასთან ერთად დასაბუთებული გადაწყვეტილება და ბოლოს მაინც ვერ მიიღო მოსამართლემ ის გადაწყვეტილება, რასაც მისგან საზოგადოება ელოდებოდა. რაც შეეხება 20 ივნისის საქმეზე დაკავებული კიდევ 4 ბრალდებულს მორის მაჩალიკაშვილის, ბეჟან ლორთქიფანიძის, ილია მემარნიშვილისა და გიორგი ქურდოვანიძის პროცესიც უკვე დასრულდა, საქმეს ცალკე წარმოებად გამოეყო ილია მემარნიშვილის საქმე, რადგან მან აღიარა ბრალი. დღეს ბრალდების მხარის მოწმე ექსპერტები დაიკითხნენ, რომლებმაც დაადასტურეს, რომ ვიდეო მასალაში ბრალდებული პირები ფიგურირებენ. რაც შეეხება აღიარების საკითხს, ჩვენ ვიცით, რომ ეს ხალხი არიან გახარიას ტყვეები და გახარიას სურს ამ ხალხისგან მიღებული ძალადობის, შანტაჟის, პატიმრობის ხარჯზე მიღებული ამ აღიარებების სანაცვლოდ თითქოს და შეიმსუბუქოს საკუთარი ბრალი, რაც 20 ივნისს ფაქტიურად სისხლისღვრა რომ მოაწყო შუარუსთაველს. მორის მაჩალიკაშვილი არის ჩემს გამო დაკავებული. რომელი დარტყმა იყო ეს ბოლოს შემოტევებული და გამოიყენეს ის თავიანთი შემორჩენილი რესურსი მორის მაჩალიკაშვილის დაკავებით იმის გულისთვის, რომ დაესუსტებინათ, შეესუსტებინათ მალხაზ მაჩალიკაშვილი ფინანსურადაც, ასეც, ისეც, ახლა ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ციხეზე ადამიანის შენახვაც არ არის იოლის საქმე, მაგრამ როგორც ასეთი 2 წლის განმავლობაში მე ძალიან ბევრი რამე გადავიტანე და დღესაც ისევ იგივე ჯოჯოხეთს გავდივარ. წარმოადგენენ ილია მემარნიშვილის ინტერესებს აღნიშნულ საქმეში. სამწუხაროდ მისი ოჯახური მდგომარეობა იმდენად მძიმეა, რომ ფაქტობრივად მივიდა ამ პოზიციამდე, რათა სწრაფად მოხდეს მართლმსაჯულების აღსრულება. ფაქტობრივად უდაოდ გახადა ყველა მტკიცებულება და მის მიმართ ცალკე წარმოებად გამოიყო სისხლის სამართლის საქმე, უახლოეს მომავალში დასრულდება კიდეც. დღევანდელ ხომაზე ბრალდების მხარემ დაიწყო მტკიცებულებების გამოკვლევა, დაუკითხეთ 2 ექსპერტი, მათ გასცეს ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზის დასკვნები და დაადასტურეს, რომ ნამდვილად აღნიშნული ბრალდებულები ფიქსირდებიან იმ ვიდეო მასალაში, სადაც ჩანს მათი კანონსაწინააღმდეგო მოქმედებები. შემდგომ ხომაზე ასევე ბრალდების მხარე წარმოადგენს სხვა მტკიცებულებებს, რაც ადასტურებს ბრალდებას. როდის შეიკრიბება წმინდა სინოდი, თარიღი ისევ უცნობია. წმინდა სინოდის წევრებს ამ თემაზე საუბარი არ სურთ, რაც შეეხება დეკანოს გიორგი მამალაძის საკითხს, სასულიერო პირების ნაწილი სინოდზე მის განხილვას აუცილებლობას ვერ ხედავს, რადგან აცხადებენ, რომ დეკანოზის ჯანმრთელობის მდგომარეობა არ არის საგანგაშო. სასულიერო პირების ნაწილი კი ამბობს, რომ წმინდა სინოდზე განსახილველი საკითხები მათთვისაც უცნობია. სინოდთან დაკავშირებით ჯერ ინფორმაცია არ აქვს, როდის ჩატარდება და მე არ წყვეტა მახსოვს. დეკანოზი მამალაძის საკითხი განიხილება სინოდის კრებაზე, როცა ჩატარდება. იცით რაშია საქმე? ყველა საკითხი, რომელიც უნდა განიხილებოდეს, უშუალოდ სინოდზე წდება, ასე რომ წინასწარ თქმა არ შეგვიძლია. ერთხელ იყო საუბარი, რომ მძიმეა მისი მდგომარეობა და გადაყვანის საავადმყოფოში, მაგრამ ჩვენ როცა გავიქცევთ ექიმებს, თქვენ არც ისე მძიმეა მდგომარეობა, როგორც იყო ეს წარმოჩენილი და რამდენი დღეში უკან დააბრუნეს. სინოდი არ განიხილავს ამ საკითხს, იყო თავის დროზე განხილული და პატრიარქმა თქვა, რომ როცა გამოძიება დაიწყო, გამოუცხადოთ ნდობა გამოძიებას. ეს საკითხი არ განიხილებს, სანამ არ დალაგდება ეს ურთიერთობები. რაც შეეხება წმინდა სინოდს, მოგახსენებთ, რომ ამ შესახებ თქვენ ინფორმაციას მიიღებთ თავის დროზე. ჩატარდება, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ფიქრებებით მოდივართ, ვიხილავთ ყველა საკითხს, რომელიც საჭიროა. სოფელ პატარა კოქში ბაბუამ შვილიშვილი დაჭრა 83 წლის მოხუცმა 23 წლის ახალგაზრდას ჭირობა დანით გუმკერდის არეში მიაყენა. ექიმების თქმით დაზარალებული სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, ის ზუგდიდის ჰოსპიტალშია გადაყვანილი. დაკავებულია მოხუცის წინასწარი ინფორმაციით მომხდარის მიზეზი ოჯახური კონფლიქტი გახდა. ოჯახური თანხმოება დაჭრილია, როგორც ამბობენ ბავშვი და წელს ავამტყოფოში ბაბუა
წერილია და ასე შემდეგ. ბაბუა დაკავებული. კი, დაკავებულია. კონფლიქტის მიზეზი რა იყო? ოჯახური უთანხმოება მეტი არა. რამდენი ჭრილობა? 2. როგორც ამბობენ 2 ხელზე. ხა გაიგონე და მე გამოვედი ძილს. ამოვედი და გავინახე ჩემი შიში. რომ მირბოდა. უკვე დაჭრილი იყო. სად იყო დაჭრილი? არ ვიცი, არ მინახავ ჩილო არაფერი. რამდენი წლის არის თქვენი მეუღლე დაკავებული რომ არის? 90. შემოყვანილი იქნა ახალგაზრდა მამაკაცი, სავარაუდოდ ბასრისაგნით მიყენებული ჭრილობით მარცხენა წინამხრის არეში. ჩაუტარდა ჭრილობის პირველადი ქირურგიული დამუშავება და დრენირება. მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. მის სიცოცხლეს ამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება. პარლამენტში უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის ლევან მიქაბერიძის მოსმენა დასრულდა. მიქაბერიძე 2013 წლიდან ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე იყო. 2019 წლიდან კი სააპელაციოში უვადოდ დაინიშნა. დეპუტატებს კანდიდატთან შეკითხვები ძირითადად მის წარსულ საქმიანობასთან და კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით ჰქონდათ. ოპოზიცია მიქაბერიძეს გამოცდილება დაუწუნა, მმართველი გუნდი კი საბოლოო კენჭისყრას ელოდება. სასამართლო სისტემაში იუსტიციის საბჭოში გასაუბრებაზე თუ არ ვწდები, აღნიშნეთ, რომ პროგრესი არის, რეფორმები მიმდინარეობს სასამართლო სისტემაში. რა პრობლემას ხედავთ და ჩვენი როლი რა შეიძლება იყოს, ანუ პარლამენტმა რა შეიძლება გააკეთოს იმისთვის, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა უფრო გაძლიერდეს და ამ მხრივ საზოგადოების მხრიდან დობა უფრო ამაღლდეს. რა შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ამ კუთხით? ვერ ვიტყვით, რომ ყველაფერი იდეალურ მდგომარეობაშია. სასამართლო არის, ასე ვთქვათ, ცოცხალი ორგანიზმი. ვითარდება, განვითარდება, მას ხელი ვითარდება ყოველ ეტაპზე და მას ხელი შეწყობა ჭირდება, როგორც საკანონმდებლო დონეზე. იქნებ დაგვისახელოთ ის პრობლემები, რომლებიც სასამართლო სისტემას აქვს საზოგადოების აღქმაში. ჭირვალობა სასამართლო სისტემის კომუნიკაცია, ჩართულობა პროცესებში. რომელ პროცესებში? იმ პროცესებში, რომელიც მიზნად ისახავს სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლებას. ახლა შეგნებულად თავი აარიდეთ ეგრეთ წოდებული სასამართლო კლანის დასახელებას თუ არ გსმენიათ ამის შესახებ? რატომ ამ კითხვაზე პასუხის არიდება ჩემის მხრიდან ბუნებრივია არ იქნებოდა. ანუ გსმენიათ ასეთი პრეტენზიის შესახებ? გსმენია, რა თქმა უნდა. გაწუხებთ თქვენ ეს? თუ თვითონ ეს არ არის თლიანი სასამართლო სისტემის რეპუტაციის შემლახვა? ბევრი რაღაც მსმენია კონკრეტულ ამა თუ იმ საკითხებთან მიმართებაში, მაგრამ ჩემი აღქმით, ჩემი დამოკიდებულებით, რაც სასამართლო სისტემასთან მაკავშირებს, რა ვიცი, მე ესეთი განცდა, ასე ვთქვათ, კლანურ მმართველობასთან დაკავშირებით, რა ვიცი, არ მიჩნდება. პარლამენტში დახურულ ფორმატში მოусმინეს დღეს ქეთევან ციხელაშვილს. ხდომის დახურვა ადამ არშანია მოითხოვა, მიზეზი კი ატოჩი განვითარებული მოვლენები გახდა, რასაც დარბაზში დაპირისპირება მოყვა. ატოჩი განვითარებულ მოვლენებზე პასუხისმგებლობა მთავრობას ევროპული საქართველოს წევრმა გიორგი კანდელაკმა დააკისრა, რასაც ადამ არშანიას პროტესტი მოყვა. პატრიოტთა ალიანსის ლიდერმა კანდელაკისთვის მიკროფონის გათიშვა და ხდომის დახურვა მოითხოვა. მარშანია მინისტრის საჯარო მოსმენას მატრაკვეცობა უწოდა. მინდა მოვისმინო ხალხის რა მე არ მინდა რომ ვილაპარაკო ხალხოსნოში მე მინდა რომ მოვისმინო ხალხის როგორც საქართველოს მთავრობის წევრს რა საკეთებს საქართველოს მთავრობა და აკეთებს თუ არა საერთოდ რამეს ჩავრთეთ კიდევ 15 ჯერ ბატონს ნაციონალური მოძრაობიდან მიკროფონი და გაიხარეთ ორივე პოლიტიკურ მეგრეწოდებულმა ძალამ. ყოველ ხტომაზე ხდება ერთი და იგივე მომბეს და ეს უკვე ბოლოს და ბოლოს. ზუსტად რომ მაინტერესებს ქალბატონი ციხელაშვილის პასუხები იმაზე თუ რა ხდება ამ წუთებში იქ სადაც გვაინტერესებს რაც ხდება ზუსტად რომ დახურულ რეჟიმში. იმიტომ რომ გავიგო ნორმალურად რა ხდება იქ და ისეთი შეკითხვები დაუსვა, რა შეკითხვებსაც ვერ დაუსვა ღია ეთერში. ზუსტად რომ დახურულ რეჟიმში გვაინტერესებს ეს ჩვენ. და არა მატრაკვეცობა. საუბედუროთ დიახ, ჩვენ გვაქვს საოკუპაციო ძალასთან
საქმე, მუდმივი პროვოკაციები, ესეთი ეპიზოდები გათვლილია დიახ იმაზე, რომ დაძაბულობა შეიქმნას და როგორც ჩანს ჩვენ კალაპოტიდან ამოვარდეთ, ამიტომ უნდა გავაკეთოთ საპირისპირო და აი ამ ფონზე უნდა ძალიან დიდი ყურადღებით ერთის მხრივ მოვახდინოთ თითოეულ ამ ეპიზოდზე რეაგირება და დეესკალაცია. გურამიშვილის 30-ში მოსახლეობას საკუთარი ნივთების სპეციალური ჩაფხუტები და მაშულების თანხლებით გამოაქვთ. ადგილობრივები საცხოვრებელ ბინებში ეტაპობრივად შედიან. როდის შეძლებენ ისინი საბოლოოდ სახლებში დაბრუნებას და რამდენად უსაფრთხო აფეთქების შედეგად დაზიანებული კორპუსი ეს კვირის ბოლოს გახდება ცნობილი, როცა ექსპერტები მუშაობას დაასრულებენ. 59 ოჯახი ამ დრომდე სასტუმროში რჩება, რაც შეეხება ტერიტორიაზე არსებულ სხვა კორპუსებს, სადაც აფეთქების გამო მინებით ჩაიმსხვრა, მერია აღდგენით სამუშაოებს ხვალიდან დაიწყებს. გამოვიტანეთ ჩვენი ნივთები პირველადი საჭიროების რაც იყო, რაც გვჭირდებოდა, ვიყავით შესულები, მოგცეს უფლება. რაც იყო საჭირო, ეხა პირველად ნივთების ნამდვილად გამოვიტანეთ, მეტი არაფერი, მაგრამ ეხა ველოდებით როდის შევალთ. ყველაზე მეტად ნერვიულობთ მოსახლეობა იმაზე, რამდენად მდგრადი იქნება და მომავალში რამდენად გამოდგება საცხოვრებლად. ეს არის ყველაზე დიდი შეკითხვა და ყველაზე დიდი წუხილი ჩვენი მოსახლეობის, რაც გვაწუხებს. სწრაფად ეხლა გამოვიტანე იმდენი, რომ ვიცი, რომ ერთ კვირაში შევალთ, მე მგონი, იმიტომ რომ ჩემი სართული არ დაზიანებულა, აი ეს არის ჩემი აკეთ ბინა. არავინ არა გვაძლევს გარანტიას, რომ მაინც ერთ კვირაში შევალთ. მესამე სართულზე ვცხოვრობ და არის დანგრეული, რაღაც ხედავ და ყველა კარები არის ღია და შიგნით ოჯახებში ჩანს, რომ ყველაფერი არის ჩამონგრეული. მიახლოებით მონახაზი გვაქვს რა ტიპის გამაგრებისკენ უნდა წავიდეს, მაგრამ საბოლოოდ დასკვნას ველოდებით, როგორც ექსპერტებისას, იმიტომ რომ ექსპერტების რჩევის და მითითებების შემდეგ მოხდება გამაგრებითი სამუშაოების დაწყება. ყველგან, სადაც მოსახლეობა სახლში შევა ან რაღაცას დაინახავს თავის ხილულს, რომ რაღაც ბზარი არ იყო გაუჩნდა, თუ მწვავეა, იმ მწვავესაც შეაფასებს კონსტრუქტორი და გვეთქვის და ჩავატარებთ ღონისძიებას. ასევე დაგეგმილი არის უკვე ზეგიდან დაიწყება ამ კორპუსის მიმდებარედ ჩამსხვრეული მინების გამოცვლა. რეგულაციების არარსებობა და დაუსჯელობის სინდრომი. ენერგოომბუდსმენი დაჩქარებული წესით აღალი რეგულაციების მიღების აუცილებლობაზე საუბრობს. სალომე ვარდიაშვილის თქმით, გახშირებული უბედური შემთხვევების მიზეზი სწორედ არასწორი პოლიტიკა და თვითნებურად დამონტაჟებული მოწყობილობებია. მისივე განმარტებით აუცილებელია მოსახლეობის ინფორმირება მოსალოდნელი საფრთხეების შესახებ. გაუფრთხილდი სიცოცხლეს ენერგოომბუდსმენი კამპანიას იწყებს. შესაბამისმა კომპანიამ თბილისი ენერჯიზე არის საუბარი, მისცა გაფრთხილება და ჩაუხსნა სიცოცხლისთვის საშიში დანადგარი, მაგრამ როგორც ჩანს რეკომენდაცია არ იყო გათვალისწინებული. არ იყო გათვალისწინებული იმ კუთხით, რომ ჩახსნილი დანადგარი კვლავ აღმოჩნდა საცხოვრებელ ფართში, ის საფრთხეს წარმოადგენდა სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის და სწორედ ამან გამოიწვია ის ფატალური შედეგი, რომელიც მხოლოდ ერთმა პიროვნებამ და ერთმა ოჯახმა კი არა მიიღო მთელმა კორპუსმა იმ 80-ვე ოჯახმა, რომელიც ამ კორპუსში ცხოვრობს. ნებისმიერი ასეთი შემთხვევა და ასეთი წინააღმდეგობა დასრულდა და დასრულდება ფატალური შედეგით, ამიტომაც ძალიან დროულია, რომ მომხმარებლებს მოუწოდოთ, რომ დღეს ყველა რეკომენდაცია, რომელსაც მოგცემს ლიცენზიატი კომპანია, უნდა გავითვალისწინოთ. მთავარი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ვეჯინის ამბულატორიის ექიმი და ნაციონალური მოძრაობის წევრი სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს. სამის შესახებ განცხადება პარტიის გურჯაანის ოფისში გაკეთდა, სადაც ბეციაშვილისა და სოციალური მომსახურების რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელის ჯემალ ბაღათრიშვილის აუდიო ჩანაწერი გასაჯაროვდა. საუბარი კაბინეტშია ჩაწერილი, სადაც ბაღათრიშვილი ექიმს პარტიულ კუთვნილებას ახსენებს. გათავისუფლების ოფიციალურ მიზეზად კი ერთ-ერთი მოქალაქის საჩივარი სახელდება, რომელიც დღეიდან საბავშვო ბაღში დაასახა. გიორგი ბოტკოველის თქმით, ისინი საჩივრით პროკურატურას მიმართავენ. ელმირა ბეციაშვილი პოლიტიკურ ზეწოლაზე ჯერ კიდევ საპრეზიდენტო არჩევნების წინ საუბრობდა, როცა მის ეზოში მოლოტოვის კოქტეილი შეაგდეს, საქმე ამ დრომდე გამოძიებული არ არის. 2016 წელს როგორ შეხვედრით? რადგან რომ შესულიყავით თქვა პარტიაში მეთქი, ჩემს გასაგებია. მე ახლა სამაყივარ რომ ამ პარტიის წევრი ვარ. მართლა ამაყივარ რომ ამ პარტიის წევრი ვარ. თქვენი ისაა, მაგრამ თქვენ კი მე სამუშაო საათი სად დავარღვიო? მართლა მაინტერესებს რა, იმიტომ რომ უამრავი თქვენი ექიმები ხალხო 12-ზე მიდიან და 3 საათზე უკვე სახლებში არიან, 2 საათზე უკვე სახლებში მიდიან და ისინი არ არღვევენ სამუშაო საათებს და მე ვარღვევ. მან მითხრა რომ თუ ჩვენი ურთიერთობა მინდა რომ გაგრძელდეს კარგად, ამისთვის მე უნდა პოლიტიკურ საქმიანობას შევეშვა და როცა დავსვი კითხვა თუ რატო უნდა შევეშვა პოლიტიკურ საქმიანობას, თუ მე ჩემს პროფესიულ
საქმიანობაში ხელს არ უშლი ამას და ერთმანეთს უთავსებ, რატომ არა? და პასუხი იყო ასეთი, რომ როგორც ექიმს მე არ მაქვს პოლიტიკური საქმიანობის განხორციელება, რადგანაც ახალი კანონი არსებობს. დოკუმენტს ხელს აწერს კორუმპირებული, ყოფილი ეკომილიციელი, ეკოლოგიური მილიციელი, ყოფილი სატყეოს უფროსი, კორუმპირებული ჯემალ ბაღათრიშვილი, რომელიც დღესდღეობით არის სოციალური მომსახურების სააგენტოს კახეთის ოფისის ხელმძღვანელი და ასევე ჩვენ წარმოვადგინეთ აუდიო ჩანაწერები, სადაც ჯემალ ბაღათრიშვილის მხრიდან პირდაპირ არის მუქარა, ზეწოლა და მითითება ქალბატონ ელმირაზე, რომ ის სამარცხვინოა თურმე რომ ის არის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი. ეს ყველაფერი აუდიო ჩანაწერებთან ერთად შევა აუცილებლად კახეთის საოლქო პროკურატურაში, რომ დაიწყოს გამოძიება ჯემალ ბაღათრიშვილის წინააღმდეგ. ევროპული საქართველოსთვის უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის 10 მოსმენელი კანდიდატთან მისაღები მხოლოდ თამარ ზამბახიძეა. პარტიის კრიტერიუმებით ყველაზე დაბალი შეფასება შალვა თადუმაძემ, ზაზა თავაძემ და ვლადიმერ კაკაბაძემ მიიღეს. ევროპულ საქართველოში მიაჩნიათ, რომ ეს კანდიდატები მოსამართლის სტანდარტს ვერ აკმაყოფილებენ. ისინი სხვა პარტიებსაც მოუწოდებენ კეჭისყრამდე უთხრან მოსახლეობას, რომელი კანდიდატია მათთვის მისაღები. ყოველი გასაუბრების შემდგომ ევროპული საქართველოს გუნდი სამი კრიტერიუმის მიხედვით. ეს არის კომპეტენცია, კეთილსინდისიერება და ზოგადი განათლება და ფასეულობები აფასებს თითოეულ კანდიდატს და შემდგომ მინიჭებული ქულებით ვადგენთ თუ რომელი კანდიდატი აკმაყოფილებს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კრიტერიუმებს. ყავდა ორი უდიპლომო კანდიდატი, ბატონი შალვა თადუმაძე და ბატონი თავაძე, რომელიც სამართლის მაგისტრი არ არის და ყავდა ერთი მართლაც გამორჩეულად არაკომპეტენტური და არაკეთილსინდისიერი ადამიანი, რომელმაც დიდია ალბათობა, რომ კორუმპირებული და კორუფციის შედეგად მიღებული გადაწყვეტილებით 360 მილიონი ლარი დააკისრა უცხოელ ინვესტორებს ვანო ჩარტიშვილის სასარგებლოდ. და თუ დავინახავთ და შევხედავთ ქართული ოცნების წევრების რეაქციებს, მაგალითად თუ როგორ იცავენ ისინი ბატონ თადუმაძეს ამ პროცესის მიღმა, უკვე კარგად იკითხება, რომ პრინციპში უმრავლესობას აქვს წინასწარ მიღებული, ან უпроსტად ნაკარნახები გადაწყვეტილება. საბერძნეთში ქართულმა კრიმინალებმა 74 წლის მოხუცი სასტიკად აწამეს და გაძარცვეს. ბერძნული მედიის ცნობით, 3 ქართველი მოხუც 5 საათის განმავლობაში აწამებდა. დაზარალებული მძიმე დაზიანებებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. ადგილობრივი სამართალდამცველების ცნობით, თავდამსხმელებმა სახლიდან ფული და ოქრო წაიღეს. პოლიცია დამნაშავეებს ამ დრომდე ეძებს. ცნობილი ხდება, რომ სირიის ჩრდილოეთიდან გამოყვანილი ამერიკელი სამხედროები მისიას ერახში გააგრძელებენ. ოფიციალური ვაშინგტონის განცხადებით, ჯარისკაცები ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლას ერაყის ტერიტორიაზე გააგრძელებენ. თურქეთი და სირია ერთმანეთს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევაში ადანაშაულებენ. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, თეთრ სახლთან მიღწეული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას ვადა 35 საათში გაზის და კიდევ ერთხელ მოუწოდებს ქურთ ტერორისტებს უსაფრთხო ზონის დატოვებისკენ. წინააღმდეგ შემთხვევაში სრული განადგურებით იმუქრება. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი დღეს ბრექსიტის შეთანხმებას თემთა პალატაში კენჭისყრაზე კიდევ ერთხელ წარადგენს. 19 ოქტომბერს ბრიტანეთის პარლამენტმა მთავრობას ქვეყნის ევროკავშირიდან გასვლისთვის აუცილებელი კანონმდებლობის მიღება მოსთხოვა. თემთა პალატაში მიმდინარე კენჭისყრის საპასუხოდ ლონდონის ქუჩებში საპროტესტო აქციებია. მომიტინგეთა განცხადებით, პარლამენტმა უნდა შეწყვიტოს დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის საკითხის განხილვა. 8 ადამიანი დაიღუპა ჩილეში მასშტაბური არეულობების შედეგად. მომიტინგეებმა ქალაქ სანტიაგოში ცეცხლი ქარხანას წაუგიტეს, რა დროსაც 5 ადამიანი ცოცხლად დაიწვა, 3 ადამიანის ცხედარი კი სუპერმარკეტში აღმოაჩინეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, აქციის მონაწილეებმა 60-ზე მეტი ბიზნეს ცენტრი და სასურსათო მაღაზია დაარბიეს. მთავრობამ ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა და მომიტინგეთა დასაშლელად სამხედრო ძალები გამოიყენა. მასშტაბური აქციების გამომწვევი მიზეზი ხელისუფლების მიერ მეტროს მგზავრობის საფასურის გაზრდა გახდა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი საკალათბურთო კლუბ თესეუს მოთამაშეებს შეხვდა. კალათბურთელებმა სეზონი პირველი მნიშვნელოვანი ტურნირის მოგებით დაიწყო. სტუდენტებმა დუდუ დადიანის მემორიალის ფინალში ბათუმი 87-69 დაამარცხეს. ტურნირის საუკეთესო მოთამაშე კი უნივერსიტეტელი კალათბურთელი გიორგი კორსანტია გახდა. დღესვე უნივერსიტეტის რექტორმა ნუგზარ მარკოიშვილი უნივერსიტეტის საიუბილეო მედლით დააჯილდოვა.
სამწვრთნელო შტაბიც ახალი ყავს. პირველ რიგში იქნება ჩვენი მიზანი იქნება შევთამაშოთ, ერთმანეთს უკეთესად გავუგოთ. შემდეგ რაც შეიძლება ოპტიმალურ ფორმაში შევიდეთ და მოვახერხოთ პირველ რიგში პლეი-ოფში რეგულარ სეზონში მაღალი ადგილი დავიკავოთ, ხოლო შემდეგ პლეი-ოფში მაქსიმალურ შედეგს მივახციოთ და პირველ რიგში 4-ში შევიდეთ, ხოლო მაქსიმალური იქნება ჩემპიონები გავხდეთ. უნივერსიტეტს ძალიან დიდი ტრადიციები აქვს. ტრადიციულად უნივერსიტეტში დაარსებიდან მოყოლებული კალათბურთი სულ იყო და იყო მაღალ დონეზე. პირველი თასი მოიგეს დუდუ დადიანის, რაც მისასალმებელია მართლა და ულოცავ მიულოცე და კიდევ ერთხელ ულოცავ მათ ამ გამარჯვებას. CSU დიდი ხნის განმავლობაში იყო ერთ-ერთი წამყვანი გუნდი ქართულ კალათბურთში, ძალიან კარგი არის, რომ შევძელი დაბრუნება სუპერლიგაში, ჯერჯერობით კარგად მივდივართ, დუდუ დადიანის თასიც კარგი ჯილდო არის იმისთვის და კარგი мотиваტორი არის იმისთვის, რომ უკეთესი რეზულტატები დავდოთ. მე ზოგადად მიმაჩნია, რომ საუნივერსიტეტო კალათბურთი და საუნივერსიტეტო სპორტი ეს არის ქვაკუთხედი დიდი სპორტის განვითარების. ასეთი იყო მთავარი 6-ზე დღის მთავარი გამოშვება 9 საათზე დაბრუნდება ნახვამდის.